სიით მეექვსე თბილისის საერთაშორისო ბალეტის ფესტივალს. მინდა ვთქვა, რომ უკვე მეექვსე ესე თბილისის საბალეტო ფესტივალი ტარდება. და იცით რაშია, ყოველ წელს რაღაც უფრო და უფრო როგორც პოპულარული ხდებით მთელ მსოფლიოში. ყოველ წელს ჩამოყავს ძალიან ცნობილი მოცეკვავეები. მინდა ვთქვა, რომ ეს არის დღევანდელი საბალეტო სამყაროს ვარსკვლავები, ვინც დღეს ჩვენთან ცეკვავს და ვინც დღეს ჩვენთან ამ ფესტივალზე იქნება. ყველა ადამიანის მხარდაჭერა ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია და მიხარია, რომ ჩვენ ლოქსეტათან აი ესე მეგობრობთ, ნამდვილად გვაქვს ესეთი კარგი ურთიერთობა და მის პროდუქტებსაც ვიყენებთ, იმიტომ რომ აი ჩვენ რამოდენიმე წლის განმავლობაში უფრო დაუახლოვდით და საერთოდ მომწონს, როდესაც არა მარტო ჩვენ პროდუქციას ვთქვათ იმას შვებით, რომ რაღაცა კარგია, არამედ ნამდვილად გამოსადეგია და ყველა ჩვენი მოცეკვავე და ბალერინა ძალიან ბედნიერია, რომ ჩვენ ესე დავმეგობრდით. ძალიან მაღალი დონის თანამედროვე სპექტაკლები გვექნება, როგორც ჩვენი თეატრის ვარსკვლავები. ძალიან საინტერესო ქორეოგრაფია და მიხარია, რომ ჩამოსულები არიან ქორეოგრაფები იორმა ელო და მედი ვალერსკი და ისინი თვითონ მუშაობენ დასის წევრებთან. ზურაბ კიკალეიშვილის სამახსოვრო ფანჯარა აწარმოებდა დღიურს და არაჩვეულებრივი წერილები აქვს დაწერილი. ეს მისი სამაჯურები ოტელოდან შემორჩენილი მისი საათი და პატარა აქსესუარები და ეს არის ზუსტად ის იაგოს პორტრეტი. დიდესი გახდათ მოცეკვავეც, ქორეოგრაფიც და პედაგოგიც. ვიცეკვებთ ბაედერას, ნინო სამადაშვილი და გიორგი ფოცხიშვილი იცეკვებენ ერთად. ეს ყველასთვის ძალიან სასიხარულო ფაქტია. ორი სპექტაკლი გვაქვს ბაედერასი, ეს არის ჩვენი ბოლო კლასიკური პრემიერა, ისე რომ მაყურებელს ელის ძალიან საინტერესო საღამოები.